გაზაფხულდა. გაზაფხულდა ბუჩქვეში აგმევს გუდრუს. ყველა სენატორა შეუსულდა ამ ტყარეთ უკრავს დუდუს. მზის ფარვანა დაბარბაცებს ხანის ფანარს ხანდან დურსა. ვარსკვლავები ცის გუმბათზე თამაშობენ ბაღდან დურსა. ჩვენ ერთმანეთს უყორცნით, ყორცნით დეთვალები წერმლებს ღვიძეს, სულის კოლოს დაგიწუწნებონ შენ გიაშერტებდეს. მე მოგიწან მოხალულ ნოშს, ნოხს, ნიამფურს, ბატიბუტებს, ეს გაკოცებს და ეს ცევაკ თხონუგაცეს გაგაბუტებს. ამით მე მსურს, რომ სიკვდილსა ორივენი გავემკრავოთ, რომ ეგ მკერდი გადაიქცეს ჩემი ცხვირის სასაფლაოდ. ბევრჯერ, ბევრჯერ, ანუშკაჯან, გამტანჯე დამაკონესე, ბევრჯერ გულში ვარდის ნაცვლად შენ წიწაკა ჩამითესე, შენ სუქდები მეკი ახა შენის ესეთ გეთაყავნე, ისე დავდრი რომ ოშკაცი კიტერის დავწყვეს დავიმგვანე, მაშინ მოკვდეს შემი თავი თუცის აჯიხ შეუშინდეს, დემზად მქონდეს სასაფლაოღონ შენ გიაშერტილეს, დაროს მოკვდე ყურბანოლუნ, მე მიყავი ეს იკეთე, შენ რომ გძინავს იმ ტახტიდან ფიცრის კუბო გამიკეთე. ეს ხამარი გამიყიდე და განაყიდ გროშებითა, მიმარსვენე გორხანაზე ჩემი ამქრის დროშებითა, იქეიფე ზურნი დოლით ცრემლიანის წამოვსვიდეთ, დამიმღერეთ ეს სეფელი, ბარაშკაჯანა შექცივდეს.